ედი გორდო, ცნობილი კომპიუტერული პერსონაჟი 1997 წელს გამოჩნდა ასპარეზზე თამაში Tekken 3. თავისი ბრაზილიური ფერადი შეცმულობით და კაპოეირას სტილით მაშინვე მოიგო ისეთი მოთამაშეების გულები, რომელთაც უაზროდ უყვარდა ჯოისტიკზე ხელების ტრაპუნი. თავიდან ნამკოს ხელმძღვანელებს სურდათ შეექმნათ ქალი პერსონაჟი, რომელსაც ექნებოდა მსგავსი ილეთები, თუმცა მიიჩნიეს, რომ ასეთი ქალის ნიმუშის გაკეთება თამაშისთვის უფრო რთული იქნებოდა და არჩევანი ედი გორდოზე შეჩერდა. თავად ეს სახელი კი არ მოსწონდა ადამიანს, რომელმაც ედის ეს მოძრაობები აჩუქა და თანაც ამისთვის მსხვერპლიც გაიღო. გრაფიკული გარდასახვის დროს კაპოეირას ოსტატმა მარსელო პერეირამ ტრავმა მიიღო და მისი დაწყებული საქმე სხვამ განაგრძო. თავად ილეთების 20% შეასრულა და პერსონაჟს სერიოზული კრიტიკაც მოაყოლა. იგი უკმაყოფილო იყო იმით, რომ მედი ბრაზილიური სახელი არ გახდა, თანაც გვარი გორდო პორტუგალიურად ნიშნავს მსუკანს. ილეთების სახელებიც კი არ ემთხვეოდა ტრადიციულ ბრაზილიურს. ბრაზილიელობას გვართმევენ. თავად დედის ისტორია კი ბანალურად იმით იწყება, რომ მას მოუკლავენ მამას, ამის გამო კი შურს იძიებს, რაც ციხეში 8 წელი ჩაჯდომით გვირგვინდება. იქ კი კაპოეირას ოსტატი შეასწავლის ამ სტილით ჩხუბს და ტეკენის მესამე ტურნირში ნაციხარი ედი მთელი ხრომით ერთვება. ამის შემდეგ კი Tekken 4-ში მოსახდენი მოხდა, ედი ქალით ჩაანაცვლეს. გასაგებია ვის ხელი წურებია, კრისტი მონტეირო ერთად ყველაზე სექსუალურ პერსონაჟად ითვლება. მეხუთე ნაწილში კი ედი კვლავ განაგრძობს არსებობას. რაც შეეხება Tekken-ის ფილმს, აქ მის როლს მსახიობი და ბრაზილიური ბრძოლების ოსტატი ლაპით პროუდერი ასრულებს. თუმცა ფილმს დიდი დატვირთვა არ გააჩნია. ზოგიერთ თქვენგანს ემახსოვრება ედის კიდევ ერთი კოსტიუმი Tekken 3-დან, რომელსაც ერქვა Tiger Jackson-ი. ამბობენ, რომ ის ერთ-ერთი სავარაუდო სახელი და გვარი იყო ამ პერსონაჟისთვის. ასევე არსებობს მოსაზრება, რომ ის ედის ალტერ ეგოა, თუმცა ბობ ფარელს უფრო გავს. კრიტიკოსთა შეფასებები ორად გაიყო პერსონაჟის გამოსვლასთან ერთად. ზოგიერთი მიიჩნევს, რომ ედი ერთ-ერთი ყველაზე ცუდი პერსონაჟია გეიმინგის ისტორიაში და ამას მარტივი კომბოებით ხსნის. თითქოს ამ პერსონაჟით ჩხუბი მართლაც ორი წლის ბავშვსაც შეუძლია. თუმცა მეორე ნაწილი მიიჩნევს, რომ ედი ორიგინალური პერსონაჟია და მისმა გამოჩენამ კაპოეირას სტილის განვითარებასაც შეუწყო ხელი. სიმართლე გითხრათ, მე პირადად არ მიყვარდა ამ პერსონაჟთან ჩხუბი, რადგან საკმაოდ მოუხერხებელი იყო მასთან პაექრობა, ისევე როგორც განთან და დოქტორ ბოსკონოვიჩთან. თუმცა ედის ილეთები აშკარად უფრო შთამბეჭდავია. მართალია გარეგნულად ედგარ დავიდს ჰგავს, თუმცა მას უფრო მეტი საერთო სხვა ფეხბურთელთან აქვს. ეს გახლავთ ლუის შნანი, რომელიც კაპოეირას სტილს მშვენივრად ფლობს. მოკლედ ასეა თუ ისეა, საქართველოში ამ პერსონაჟს ბევრი გულშემატკივარი ყავს და მისი შექმნა მაინც დადებითად უნდა შევაფასოთ.